არ შემიძლია ეს ვიდეოები, უბრალოდ ძალიან მსტრესავს. რას ვჭამ მთელი დღის განმავლობაში და დილით რაღაცა გრანოლა, კი არა, დაიცამ რაღაცა ფაფა შრის, რაღაცა ფაფა ზემოდან ჟოლო მარწყვი ბანანი ოდნა ამხელა თასში რო არის თან ამხელაში. არა, ამხელაში. და ამ დროს სულ და ანუ მართლაც ჭამენ ალბათ ეს გოგოები, იმიტომ რომ რა ვიცი, ისე ტანზე არიან, ესე ჭამენ ალბათ. და მე როგორ ვუყურებ ხოლმე წამოწოლილი და ფინჯხები მეყრება ხოლმე გულზე საჭმლის ამ დროს. მერე მეორე ჭამა, ერთი კვერცხი. აი პური რამხელა იცი? აი ამხელა. და მერე შუაში სნექიო და სნექს აკეთებენ რაღაცა ბროკოლის რაღაცა ნადუღივით რაღაცას და თან ამას სვამენ და როგორ სვამენ ხოლმე იცი? ეგ რო დავლიო, მთელი კვირა ვიქნები გლახახასიათზე. ისეთი ადამიანი არ არის, საუზმეს ლობიოთი რო იწყებდე ეს.